Республикелеби сакартвелоши партиис даарсебис 37 წლის იუბილეს აღნიშნავენ. Დღეს პარტიის წევრები კონფერენციაზე შეიკრიბნენ, სადაც განვლილი პერიოდი შეეჯამეს და ქვეყანაში ლიბერალური პოლიტიკის გამოწვევებზე ისაუბრეს. Საღამოს კი საზეიმო მიღება გაიმართა, სადაც მიწვეულნი იყვნენ მთავრობის წევრები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. Ჩვენ რასაც ახლა ვახცევთ, სწორედ იმ ფონდზე, რომ ლიბერალიზმისკენ მიუსწრაფით. Უნდა გითხრათ, რომ საქართველოში ლიბერალის აქვს საფუძველი, ცოტა დემოკრატიას იჭირდა წინა ხელისუფლების დროს, ახლა არც ლიბერალიზმისკენ, არც დემოკრატიას. Რეალური ნამდვილი ერთადერთი პარტია საქართველოში რესპუბლიკური პარტია. თავისა თქმა უნდა რესურსები, ბუნებრივია, მისი რესურსები შეიძლება არ არის ყოველთვის მოწვეული და მასშტაბური, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ ყავს მდგრადი მხარი, ჩვენი ამორჩეველი, მიმაჩნია, რომ საქართველო რესპუბლიკურ პარტიასთან ერთად აუცილებლად სერიოზ წარმატებას მიაღწევს.